ეს გავასწორეთ სახლს უკან. დღეს გვინდოდა დაგვეთესა, მაგრამ ცოტა სვედია მიწა და დატკეპნით ვერ დავტკეპნით, ამიტომ რამდენიმე ერთი ორ დღეში ამოვალთ და დავთესავთ აქა. აი იქამდე ვთესავთ, აი ამ კუთხემდე. აქ თანხარეც გავასწორეთ. აი ესე. და ქვედა მხარეებს განახებთ ეხლა. ეს გასწორებულია, გამზადებულია ბალახის დასაგებად. აი ესეც გასწორებულია, გამზადებულია, აქ დასახდელოც გამზადებულია. აქ მიწა დავუმატეთ გვერდებში, აქ წინ ესეც გადავასწორეთ ლამაზად, გამზადებულია ესეც და აქეთ ამ მხარეზეც შევავსეთ აქ მცენარეებთან და ეს მარადმწვანეებთან, აი ესე. მოკლედ შეხედეთ, აი აქ ძალიან სისწორი არ უნდა. დროებით.